არის პოლიტიკა და შავი ზღვის რეგიონის უსაფრთხოება. ამ საკითხებზე დღეს საქართველოს თავდაცვისა და უსაფრთხოების კონფერენციაზე ბათუმში მსჯელობდნენ. მასშტაბური ფორუმის პარალელურად ბათუმში დღეს ნატოს ხუთი სამხედრო ხომალდი შემოვიდა. გერმანული, თურქული, ბულგარული, რუმინული და ესპანური გემები საქართველოს ტერიტორიულ წყლებში 5 ნოემბრამდე დარჩება. რუსეთის დესტრუქციული ქმედებების ფონზე ნატომ ქმედითი ნაბიჯები უნდა გადადგას. მიუნხენის უსაფრთხოების კონფერენციის თავმჯდომარე ამბობს, რომ ერთ-ერთი ნაბიჯი ალიანსში საქართველოს უმოკლეს პერიოდში გაწევრიანება უნდა გახდეს. ამასთან ვოლფგანგ იშინგერმა განაცხადა, რომ საქართველოს თავდაცვისა და უსაფრთხოების კონფერენცია თებერვალში მიუნხენის უსაფრთხოების კონფერენციაში იქნება ჩართული. ველოდები, რომ რუსეთი გაზრდის თავის სამხედრო წარმომადგენლობას ყირიმსა და აღმოსავლეთ უკრაინაში. დროა შევიმუშაოთ კონკრეტული გზამკვლევი საქართველოს ნატოში მომავალი წევრობისთვის და ამ მიმართულებით კონკრეტული ნაბიჯები უნდა გადავდგათ. ჩვენ ვეღარ დავტოვებთ საქართველოს ჰაერში გამოკიდებულს. ეს არ ამხოლოდ საქართველოს უსაფრთხოებას ავნებს, არამედ ჩრდილო ატლანტიკური ალიანსის სანდოობას დააყენებს ეჭქვეშ. მომავალ წელს პირველად საქართველოს ისტორიაში თავდაცვისა და უსაფრთხოების კონფერენცია იქნება თანაპარტნიორი მსოფლიოში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კონფერენციის, როგორიც არის მიუნხენის უსაფრთხოების კონფერენცია, სადაც კიდევ ერთხელ გასაკვირველია გვექნება შესაძლებლობა ჩვენს პარტნიორებთან ერთად ჩამოვაყალიბოთ გზამკვლევი რა კრიტერიუმების დაკმაყოფილებით კონკრეტულად რავადებში მოხდება საქართველოს ნატოში გაწევრიანება. საქართველოს ნატოში ინტეგრაციას ალტერნატივა არ აქვს. ამაზე ქეთევან ციხელაშვილი დღეს კონფერენციის 300-მდე დელეგაციას საუბრა და იმ პროგრესზე გაამახვილა ყურადღება, რომელსაც ქვეყანამ ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის გზაზე მიაღწია. ეს დღეს ნატოს სამეკავშირეო ოფისის ხელმძღვანელმა და საქართველოში გერმანიის ელჩმაც დაადასტურეს. ნატოში გაწევრიანების პერსპექტივა ეს არ არის მხოლოდ არჩევანი, ეს არის უალტერნატივო გზა მაშინ, როდესაც საქართველოს აქვს უსაფრთხოების ისეთი გამოწვევა, როგორიც არის მიმდინარე ოკუპაცია. საქართველოს კიდევ ერთხელ მტკიცედ განუცხადეს, რომ ის გახდება ჩრდილოატლანტიკური ალიანსის წევრი და ნატოს კარი ღიაა საქართველოსთვის. თუმცა ჩვენ ველოდებით პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღებას თარიღთან დაკავშირებით. ყველანი შევთანხმდით ბრიუსელის ნატოს სამიტის გადაწყვეტილებაზე, რომ საქართველო გახდება ნატოს წევრი. ჩვენ მხარს უჭერთ საქართველოს ნატოსკენ სწრაფოს და ამ მიმართულებით საჭიროა პრაქტიკული სამუშაოს ჩატარება. საქართველოს მიერ მიღწეული პროგრესი აღნიშნა მეთიუ ბრაიზამაც. მისი თქმით, ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ქვეყანა ნატოს სტანდარტებს კიდევ უფრო დაუახლოვდა, თუმცა დარჩა რამდენიმე საკითხი, რომელსაც ყურადღება უმოკლეს პერიოდში უნდა მიექცეს. საქართველო გახდება ნატოს წევრი. ნატოს და ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესებშია, რომ რუსეთმა აგრესიისთვის მკაფიო გზავნილი მიიღოს. ნატოში გაწევრიანებასა და კრიტერიუმების დაკმაყოფილების თვალსაზრისით, ბოლო ხუთი წლის განმავლობაში საქართველომ მნიშვნელოვანი ცვლილებები განახორციელა. საქართველოს თავდაცვისა და უსაფრთხოების ფორუმის პარალელურად დღეს ბათუმსა და ფოთში ნატოს ხუთი სამხედრო ხომალდი შემოვიდა. ბათუმის ნავსადგომში სტუმრებს სასაზღვრო პოლიციის სანაპირო დაცვის დეპარტამენტის დირექტორი, პირველი რანგის კაპიტანი თემურ კვანტალიანი დახვდა. ნაღმის საწინააღმდეგო შენაერთი საქართველოში 5 ნოემბრამდე დარჩება და სანაპირო დაცვის დეპარტამენტთან ერთად სხვადასხვა სწავლებასა და წრთნაში ჩაერთვება. ერთობლივად დაგეგმილია სხვადასხვა სახის აქტივობები. ჩვენ ვაგრძელებთ იმ ამოცანების შესრულებას, რაც გათვალისწინებულია ორმხრივი თანამშრომლობის დღესწესრიგით. რაც შეეხება უსაფრთხოების მე-12 საერთაშორისო ფორუმს, ის დღეს ოფიციალურად დაიხურა. თავდაცვისა და უსაფრთხოების კონფერენცია საქართველოში ყოველწლიურად იმართება. ანალიტიკოსებთან ერთად მასში დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები და პარტნიორი ქვეყნების სამხედრო ატაშეები მონაწილეობენ.